მასწავლებლები ემზადებიან სასწავლო წლის დასაწყისისათვის, ამ შემთხვევაში ეს გამოიხატება იმ გადამზადებით და იმ ინსტრუქტაჟით და იმ ტრენინგით, რომელსაც გადიან კომპიუტერების მოხმარების კუთხით. ეს ეხება პირველკლასელთა კომპიუტერებს, რომელიც წელს ჩვენ წარმოვადგენთ განახლებული სახით. შესაბამისად ჩვენ საბავშვო კომპიუტერებს, ეგრეთ წოდებულ ბუკებს, გამოვიყენებთ მთელი თავისი დანიშნულებით. ეს აღარ იქნება სათამაშო მოსწავლისათვის, ეს იქნება ქსელში ჩართული კომპიუტერი. ტრენინგები ტარდება საქართველოს ყველა რეგიონში, აბსოლუტურად ყველა პირველ კლასის მასწავლებელს ჩაუტარდება მომზადება. ძალიან ბევრი სიახლეა და ჩვენი ტრენერები მზად არიან სწორედ, რომ ეს სიახლეები მიაწოდონ მასწავლებლებს და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება პირველ კლასში ბუკების შეტანა, იმიტომ რომ ჩვენი პატარებისთვის გაცილებით სახალისო გახდება საგაკვეთილო პროცესი ამ ბუკების საკლასო ოთახში შეტანით. ეს არ იქნება მარტო გასართობის საშუალება, ეს სასწავლო სწავლებაში უნდა გამოვიყენოთ, ქართული სწავლებაში, მათემატიკის სწავლებაში უცხო ენის პედაგოგებიც არაჩვეულებრივად გამოიყენებენ და ეს ძალიან კარგია. ციგნი აუცილებლად საჭირო იქნება. ისე არ იქნება, რომ ჩვენ ციგნის უგვერდზე გადავდოთ, ციგნიც და ესეც ორივე ერთდროულად.